გახდეს მიმზიდველი როგორც ბიზნესმენებისთვის, ასე ტურისტებისთვის და ასე შემდეგ. ეს პრიდან მარტოლეს პრიდან და საერთო ჯამში ეს დამერწმუნებ უცხოური ტურისტები ყოველთვის აქცევენ ყურადღებას, რომ 2016 წელს გაზიფიცირება დაიწყება ამ მიმართულებით ამ რაიონში, მარტო არ კი არა, წალენჯიხაშიც, მარტვილშიც და ჩხოროწყუშიც. გამარჯვების მინის ბატონო თარდანელიას, რომელიც არის ძალიან აქტიური ადამიანი არამარტო ჩვენს რეგიონში. გადაუხადო დიდი მადლობა ბატონ დავითს, ორგანიზატორებს, ყველას, ვინც ჩართულია ამ პროცესში. ძალიან ორიგინალური და ალბათ გამორჩეული გადაწყვეტა დღევანდელი ბუნების ძიახში ასეთი მნიშვნელოვანი ფორუმის წარმართვა, ნამდვილად მისასალმებელია ეს ინიციატივა და სამეგრელოს ნამდვილად შეუძლია თავისი ბუნებით იამაყოს. მე მინდა რამოდენიმე ძირითად ფაქტორზე შევაჩერო თქვენი ყურადღება. დარწმუნებული ვარ, რომ მოლოდინი გაქვთ, რომ რაღაცას საინტერესოს მოისმენ და მე მინდა ეს მოლოდინები არ გავაცილო. პირველ რიგში მინდა მასალასთან დაკავშირებით აქ თქვენ შეგიძლიათ ნახოთ სოფლის მეურნეობის განახლებული ვერსია, შეიძლება ასე ითქვას, 2020 წლამდე განვითარების სტრატეგიისა, სადაც წარმოდგენილია პრიორიტეტული მიმართულებები მისთვის, რომ ასევე შეზღუდული შესაძლებლობებთა რეგიონში, ეს გახლავთ ზუგდიდი, სამეგრელო ზემოსვანეთის რეგიონი, კონკრეტულად კი მესტია და ანაკრია. ირაკლი ღარიბაშვილის ინიციატივით შეიქმნა. წელს კი 20 სასტუმრო ადგილი 2500-ზე მეტი საწოლი აქვს. პირველ რიგში მინდა ხაზი გავუსვარო, ნებისმიერი ბიზნეს ფორუმი საქართველოში არის უმნიშვნელოვანესი. განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია, როდესაც ძირითადად თემატიკა ეხება სოფლის მეურნეობა და სოფლის მეურნეობის დარგში ინვესტიციებს. ჩვენ მოვისმენთ რამოდენიმე მზა პროექტი, რომელიც პრინციპში უკვე ინიცირებულია და ძალიან მალე დაიწყება. ჩვენ ასევე მოვისმენთ ის წინადადებები, რომელსაც მუნიციპალიტეტი სთავაზობს ბიზნესმენებს ინვესტიციის თვალსაზრისით. ჩვენ გვქონდა ვრცელი პრეზენტაცია იმასთან დაკავშირებით, თუ რა პროექტებს სთავაზობს სახელმწიფო ხელშეწყობის კუთხით, ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრი პოტენციალია. მე მინდა ვთქვა, რომ ერთ-ერთი ულამაზესი კუთხეა ეს სამეგრელოში და მას აქვს ძალიან დიდი პოტენციალი, როგორც სოფლის მეურნეობის კუთხით და ტურიზმის კუთხით განვითარების თვალსაზრისით. ეს მარტო ჩხოროწყუზე არ არის ლაპარაკი, ეს არის საერთო ჯამში ჩვენი რეგიონის სამეგრელო ზემოსვანეთის განვითარების თემები არის. და მისასალმებელია ის, რომ ჩხოროწყუს მუნიციპალიტეტის ინიციატივა იყო, რომ ეს ფორუმი შემდგარი იყო და მე ფიქრობ, რომ შედგა ეს ფორუმი. იქიდან გამომდინარე, რომ თქვენ თვითონ ნახეთ, რომ უკვე რეალურად ახლა დღევანდელ დღიდან გამომდინარე ფორუმის ბოლოს ორი კომპანია გამოჩნდა, რომლებსაც უკვე დაწყებული აქვთ ინტერესი და გადახედვა და ძალიან სერიოზული პროექტია. მე ვთვლი, რომ ლუგელას ხეობის წყლის, სამკურნალო წყლის წარმოების დაწყება ეს არამარტო სამეგრელოსთვის, მთელი საქართველოსთვის და ასევე იმედი მაქვს, რომ ეს პროდუქტი გავა ექსპორტზე გავა და აქედან დაიწყება ამ რეგიონის უფრო მეტი ცნობადი გახდება რეგიონი და ასევე ჩვენ ნახეთ, რომ ფართო იმითი სოფლის მეურნეობის მინისტრმა ინფორმაცია გააკეთა საკმაოდ ცელი იმ ყველა იმ თავრობის მხრიდან ხარდაჭერაზე, რომელიც არსებობს აგრარული სექტორის განვითარებით. უნდა აღვნიშნოთ ტურიზმის დეპარტამენტის ინფორმაცია, საკმაოდ დიდი ცელი ინფორმაცია იყო ტურიზმის განვითარების ხარდაჭერით და ასე შემდეგ. და საერთო ჯამში ეგეთი ფორუმები სამეგრელო ზემოსვანეთში გაგრძელდება. რეგიონი, რა თქმა უნდა, წინ წაიწევს იმ თავის განვითარებაში. ჩხოროწყუმ პირველად უმასპინძლა ესეთ ბიზნეს ფორუმს და აღსანიშნავია ის, რომ აქ ბიზნეს ფორუმს ესწრებოდა ჩხოროწყუილები, ის შესაძლებელი საზოგადოება, ის ნაწილი, რომელიც მოღვაწეობს რუსეთში და საქართველოს სხვადასხვა ქალაქებში, რომელთაც აქვს წარმატებული ბიზნესი და თავისი ინვესტიციის ჩადება უნდათ მშობლიურ რაიონში, ჩხოროწყუს მუნიციპალიტეტში და სწორედ ჩვენ მივეცით მათ ამის შესაძლებლობა, სადაც გავაცანით ის შესაძლებლობები, რაც აქვს და ის პოტენციალი ჩხოროწყუს მუნიციპალიტეტს ტურიზმის, სოფლის მეურნეობის, ინფრასტრუქტურის კუთხით. დაინტერესებული პირები არიან, რამოდენიმე ათეული პირი, რომელიც დღეს ესწრებოდა ამ ფორუმს, მათ აქვს კონკრეტული წინადადებები, თუ საჩადებენ თავიანთ ინვესტიციას, რაც რა თქმა უნდა გამოადგება ჩვენი რაიონის სამშენებლობას, შექმნის დამატებით სამუშაო ადგილებს, ასევე
ეს არის ძირითადი მიზანი და ამოცანა დღევანდელი ხელისუფლების და მე მინდა გითხრათ რომ სამი პროექტი უკვე ხორციელდება ჩხოროწყოს მუნიციპალიტეტში და მეორე სამ პროექტზე უკვე მიმდინარეობს მუშაობა. ასევე არის მსხვილი პროექტი, რომელიც არის ლუგელას პროექტი, ხილის გადამამუშავებელი ქარხნის მშენებლობის პროექტი, ხურმის საშრობი ქარხნის მშენებლობა. ესე რომ მე წარმატებებს ვუსურვებ ბიზნესმენებს და ერთი რაც არის ყველაზე მნიშვნელოვანი და მთავარი ის რომ ბიზნესი არის ყოველგვარი წნეხისგან თავისუფალი, მხოლოდ ადამიანმა წარმოადგინოს თავისი წინადადება, ჩვენ მზად ვართ რომ დავეხმაროთ. ლუგელას წყალი ეს არის უნიკალური წყალი და ეს წყალი არის ამ რეგიონში, არის ჩვენს რაიონში. ჩვენი ბიზნეს გეგმა ისახავს მიზნად არა მარტო გარკვეული რაოდენობის ადამიანის დასაქმებას, ის ისახავს მიზნად ამ რაიონის განვითარებას ეკონომიკურ წრილში, ის ისახავს ამ რაიონში ტურისტების მოზიდვას, ის ისახავს ამ რაიონში სრულიად ფართომასშტაბიან ინვესტირებას. ჩვენ პირდებით ამ რაიონს 450 სამუშაო ადგილს ამ ქარხნის გაშენებისთანავე. ეს ქარხანა შევა ექსპლუატაციაში 2015, ანუ მიმდინარე წლის ნოემბერ-დეკემბრის თვეში. და ჩვენ ვაწარმოებთ ამ უნიკალურ წყალს, ჩამოვასხმთ მას. გარდა ამისა, რიგი სხვა პროდუქტები იქნება შემუშავებული ამ მინერალური წყლის საფუძველზე. როგორც უკვე მოახსენე, ეს იქნება როგორც შიდა მოხმარები, ასევე თვალის წვეთები, სამკურნალო თვისებების მქონე კბილის პასტა, ასევე ინტრავენური ინიექციის სახით და მრავალი სხვა.